ერთი ორი გისმენთ? რომელი რამდენად საათი? ალბათონა ცხრის ხუთი წუთია? რომელი საათია? ალბათონო არ მესმის ყურითა, 80 წლისა ვარ. 8 თუ 9? 8. 1-1-2 გისმენთ? სასტრაფოა? დი ახბატენო, სასტრაფოა გისმენთ. ესე იგი გულის პრანჭვები მაქვს. გულის პრანჭვები მაქვს. უკვე იყო ბრიგადა ბატონო თქვენთან მოსული? ბრიგადა იყო, მაგრამ ესენი არიან ლონდრეების ბრიგადა. 1-1-2 გისმენთ. დაანცობათ არ ვაზიანში. გამოძახებული იყავთ სასტრაფო თუ ეხაგნებათ რომ გამოიძახოთ? ეხლა გვინდა რომ გამოვიძახოთ. რომელი რაიონი დაგვიკავშირდებით? გარდაბნის რაიონიდან ვაზიანში. ძმაო, ძალიან ცუდა თავად ერთი ხუთი კაცი რაღაცა არაყი დავლია და სულ ყოლას ზედა გვაქვს. ხლიკზე გამოძახება გვიდა, ეზოში ყავდა, რა ვქნათ? ეს ხლიკი ეზოში, ეზოს ხლიკია. დიდი ხლიკია? ალო, 112 გილოცავთ ახალ წელს.